ნაძალადევში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მდელმსახური დეკანოზი ირაკლი კენკებაშვილი შემოგვიერთდა დილამშვიდობისა მამა ირაკლი დაგვოცეთ. დილამშვიდობისა მოგესალმებით და გილოცავ ჩვენ დიდი წინაპრის წმინდა იოანე მანგლილის სცენებას სააკაძევის სახელოვანი გვარის წარმოადგენს, რომელიც ვიტყვით ახლა აღნიშნავთ დაკრძალულია წმინდა სიონის ტაძარში მისი მიმდინარე გვამი და ინებოს ღერთმა რომ შეგვეწოს მისი ძალა, მადლი, მეოხება და უფალმა მისი ლოცვით გაგვაძლიეროს ღმერთის სამშობლოს და ერთმანეთის სიყვარული. ამინ, ძალიან დიდი მადლობა გილოცავთ თქვენს და ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ჩვენ განსაკუთრებით გვიხარია ხოლმე, როდესაც ქართველი წმინდანის ხსენების დღე არის და განსაკუთრებულად ულოცავთ ყველას. მამა ირაკლი, რაც შეეხება ჩვენი საუბრის თემას, გვიახლოვდება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, თუმცა მანამდე ჯერ კიდევ ესეთი ძალიან მძიმე პერიოდი არის გასავლელი, მანამ ჯერ არის ლაზარე შაბათი, შაბათს, შემდგომ კვირას ბზობა და ამით სრულდება, შეიძლება ითქვას, დიდი მარხვის პერიოდი და იწყება ვნების შვიდეული დღეები, რომელიც არის ყველაზე მძიმე მთელი წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ ვიხსენიებთ მაცხოვრის ამქვეყნიური ცხოვრების ბოლო პერიოდს, უკანასკნელ 6 დღეს და ამ დღეების მნიშვნელობიდან გამომდინარე თითოეულ მათგანს ეწოდება დიდი, ხომ? დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი, დიდი ოთხშაბათი. სწორედ აი ამ დღეების მნიშვნელობაზე, მათი გააზრების მნიშვნელობაზე გვინდა ვისაუბროთ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რა პერიოდი არის ეს, რა მოხდა ამ დროს და ვთქვათ, აი რა გვმართებს ჩვენ ქრისტიანებს, თანამედროვე ქრისტიანებს აი ამ პერიოდში, როგორ უნდა მოვიქცეთ და როგორ უნდა ვიყოთ თანაგამცდელნი მაცხოვრის ვნებისა. დიახ, აი პირველ რიგში მართლად აღნიშნეთ, ვთქვათ, რომ თავდება მარხვა ეს 40 დღიანი უფლის აღდგომისთვის მოსამზადებელი დროა ეს 40 დღე, რომელიც რეალურად თავდება სულიერად ფაქტიურად ლიტურგიკულად პარასკევს მარხვა, იმიტომ რომ შაბათი უკვე დღესასწაულია, ლაზარეს აღდგინება, რომელიც არის დიახ წინა სახე მომასწავებელი უფლის აღდგომისა, ასევე კვირა უდესე დღესასწაული, ბზობა იოობისა, ეს იმდენად დღესასწაული, სადღესასწაულო მსახურებებია უკვე რომ აღდგომით ღმერთმა აღადგინა, მანამდე იესო ქრისტემ იაიროსის ასულის ნაინელი ქვრივის ძეც, მაგრამ ლაზარეს აღდგინება განსაკუთრებულია თავისი მნიშვნელობით, სიტუაციით, ფორმით. და ამიტომ ეკლესია მას საზეიმო ველფერით აღნიშნავს. და რა თქმა უნდა მარხვალ სინანულთან დაკავშირებული და ეს ზეიმურობა მას გარკვეულწილად უკვე ფარავს და აი ეს 40 დღიანი ესტაფეტა მთავრდება და იწყება რა თქმა უნდა ვნების შვიდეო, რომელიც ასევე მარხვა, ასევე კი არა ის არის მარხვა თუ არა. უფრო მკაცრი, უფრო მძიმედ შეიძლება ითქვას. რა თქმა უნდა ეს მართალია დამოუკიდებელი მარხვა, ვიდრე ეს 40 დღე, მაგრამ ეს ერთად განიხილება ბუნებრივად და ყველაფერი ეს მიძღვნილია უფლის აღდგომის სადღესასწაულოდ განცდისათვის და მისი რეალურად აღქმისათვის. და ამიტომაც წმინდანები ჩვენ მოგვიწოდებენ ეკლესიის მოძღვრები, რომ ეს 40 დღე, რომელიც ქრისტიანს მიეცა სინანულისთვის, თავის საკუთარი ცოდვების განცდისათვის, შენდობის თხოვნისათვის, მოღვაწეობისთვის, ლოცვისთვის, მარხვისათვის, ყველაფერი სრულდება და იწყება ეს ზეაღმატებულ პერიოდსაც ვნების შვიდეული ქვია. მაგრამ ეს რატომ ხდება? ნახეთ, ეს შემთხვევით როდია, რომ თანმიმდევრობა, რომ ქრისტიანმა უნდა განეწმინდოს თავისი გული, განეწმინდოს თავისი სული ცოდვებისაგან და უკვე მოემზადოს, რომ იესო ქრისტეს აი ამ ბოლო 6 დღის ესტაფეტას შეუდგეს. კი არ მარტო კი არ მოისმინოს ან რაღაცნაირად ეს ამბები გაიგონოს, არამედ უნდა შეუდგეს იესო ქრისტეს აი ამ უმძიმეს პერიოდის გზას. და ეკლესია ამაში გვეხმარება, ეკლესიის გარეშე ეს ყოველად შეუძლებელია. რატომ? აი ეკლესია ნახეთ როგორც დედას ზრდის ჩვენ ცნობიერებას ამ მარხვის პერიოდში კვებავდა სულიერად გარდაცოდების, შენდობისა, მოტევებისა და მადლის მოცემისა, ცნობიერებას დიდა როგორ მიგვიყვანა აი აქამდე უშუალოდ ბზობის დღესასწაულამდე, საკვირაო სახარებებით, გნებავთ კვირიაკების დაწესებით, როგორიც იყო თქვა იოანესინელი, მარიამე გიუტელი, მანამდე მართლმადიდებლობის ზეიმი ხალხი ყვა, თქვენ თეში საუბარი აღარ გავჩერდებით. უბრალოდ აქცენტს გავაკეთებ კვირას წაკითხულ სახარებას, რომელიც ახლა იყო, სადაც უკვე პირდაპირ ეს ეპიზოდია, როცა მაცხოვრი პირდაპირ ეუბნება უკვე მოციქულებს, რომ აღვალთ ახლა იერუსალიმად, მანამდეც უთხრა, იცი თქვენ არაერთხელ რამოდენიმეჯერ მაცხოვრი ცოტა, აი რომ ეტყვიან შენდობას ყაი გააკურით რაღაცა ირიბულად, რაღაცა მოზომილად, ძალიან მცირედ, რომ არ იყვნენ ამის მზად მოციქულებმა, რომ უკვე უშუალოდ მოახლოდა მისი ვნების ასეთი მისტერია, ეუბნება აღვალთ და ძეკაცისა მიეცემა და უფალი აღნიშნავს აი უკვე მეაქცევთ ყურადღებას, რომ ზედმიწევნით, აი ფრაზებით წინასწარ მეტყოლებას იმ პროცესებს, რომელიც მას ელოდება და ვისგან ელოდება. ძეკაცისა მიეცემა მღვდელმთავართა, მწიგნობართა, განსაჯონიკი და მისცენ სიკვდილად წარმართა, ეკიცხებდეს ტანჯონიკი, ნერწყვიდენ მას და მოკლანიკი.
და მალევე მოაყოლეს მესამე სადღეს აღდგა. აი ზედმით როგორც ახსოვდა ღვთაემოწურება შეიპყრეს, მწიგნობრებმა ერთად განსაჯეს, სიკვდილის განაჩენი გამოუტანეს, მისცეს წარმართვეს ანუ პილატეს და რომაელებს, იმათმა კი იცით ჩვენ რა საშინელება დაატრიალეს, ტანჯეს მაცხოვარი, გვემეს, ნერწყვეს, აი საშინელება ამის გამეორებაც კი და ბოლოს ჯვარცაცვეს და მოკლეს და აი როცა იცის უფალმა რა თქმა უნდა ყველაფერი იცის მოციქულების არასრულფასოვნება, არა ჯეჯებს უყოფილება მადლში, რომ არ დაბრკოდნენ, არ შეშინდნენ, მაშინ მოაყოლეს რომ მესამე სადღეს აღდგეს. რადგან რომ მოციქულები ჯერ კიდევ არ არიან განთავისუფლებული ამ ქვეყნიური წარმოდგენებებისაგან, იესო ქრისტეს მიწიერი მეფობის კიდევ ისინიც არიან გარკვეულ ოცნებაში და რო ფიქრობენ რომ იერუსალიმში აღვა და გამეფდება ეს პირიქით საუბრობს და რომ არ დაბრკოდნენ, რო იფიქრონ და მიხვდნენ რომ გან ისეთი არაფერი მოხდება იერუსალიმში, რაც მაცხოვარმა არ იცის. წინასწარ იმდო განუცხადებს, რომ მან იცის ეს ყველაფერი და ერთგვარად ანიშნებს და აჩვენებს საქმით, რომ ის ნებსით მიდის ნებად ადამიანთა ცხოვრებისა და რა საოცრება სახარო თითოეული სიტყვაში უდიდესი ცოდნა მოზღვრება ჩადევა, მაგრამ უბრალოდ გიცხადეს თუ ამას გულდას წაიგითხავ, სურაც აი რო თითქოს შენ მომსწრე ხარ, რომ კერძოდ ამ სახარების თავში არის რომ უფალი წინაოვიდო და მას და მოციქული უკან მისდევდა, აი როგორ შეიძლება ღმერთი კაცობრიულ ბუნებად მოვიდა ადამიანი, რომელიც ჩვენ სხვა ადამიანები ვართ, რო იცი რომ წინ გელოდება რაღაცა უსიამოვნება, სასუბოქას რო თქვა და არა თუ ტანჯვა, ნება და რასეთი სიკვდილი, როგორ შეიძლება იქ მიიჩქაროდე. მაგრამ აი აქ უფალი იესო ქრისტე გვაჩვენებს მის საოცარი თავდადების მამაცობის მაგალითს გვაძლევს და თავის სურვილს გვიცხადებს, როგორ მას თითქოს ერთგვარად ეჩქარება, რომ აი შეიწიროს კაცთა ცოდვების სახსნელად და ერთი სული აქვს, რომ ეს მისტერია დაითმინოს, იტანჯოს, რომ ადამიანის სულები გამოიხსნეს. მაგრამ ეს ყველაფერი ერთმა იცის, რა თქმა უნდა ღვთაებრივი ბუნებით მან იცის, რომ ეს ყველაფერი მოხდება, გაგვიცხადა კიდევაც. მაგრამ როგორც კაცი, როგორც ადამიანი იგი ითხოვს თანამობას და თანაგრძნობას. აი როგორ შეიძლება გული ადამიანს არ აუჩვილდეს, როცა ჩვენ მოვისმენთ, ისეთ შეგვიძლია წავიკითხოთ, მაგრამ ფილმიც არის ამ მხრივ კარგი ძლავრი საშუალება შთაბეჭდილებისთვის, რომ გავიაზროთ ეს სიტუაცია, რომ როგორც თხოვს იგი უერთგულეს მოწაფეებს. როდი ეუბნება ყველას რომ გადმოდგეს და გეხვეწები არ დამტვეთ, შიშით კი არ ეუბნება. იგი ამბობს რომ ნახე და უცხადებს თავის ადამიანის ბუნების უძრულებასაც აჩვენებს რომ შეწუხებულა სული ჩემი ვიდრე სიკვდილამდე დაადგრით ჩემთან ილოცებით ჩემთან აი თხოვს ჩემი სული შეწონა სიკვდილის წინარე უკვე და შეშინებული შეძრწუნებული იმის წინაშე რაც მას მოელის ღვთაებრივი ბუნებით იცის ეს როგორც აღნიშნე და თხოვს რომ დაადგრით ჩემთან ილოცებით ჩემთან აი როგორც თხოვს და ამით მოციქულებს თხოვს უერთგულეს და რა თქმა უნდა თხოვს ყველა ქრისტეს ვის მართლა მისი რეალური ჭეშმარიტი მოწაფე და მორწმუნეა. ანუ ის ითხოვს ჩვენგან კაცობრივ ადამიანურ თანადგომას და თანამობას. რა საოცარი ღამის განცდა ღმერთი სამყაროს შემოქმედი გთხოვს შემნაირ ცოდვილ ადამიანს, თუნდაც მაშინ მოციქულები ჯერ არ იყვნენ ხო ასე წმინდანები, გთხოვს რომ მის გვერდზე იყვნენ ამხელა დიდი მნიშვნელობა ანუ თანაგზნობა სამსწავლო და თანა განცდას ადამიანის მწუხარებისა. რასაც სამწუხაროდ მოციქულები ვერ აკეთებენ უმეტესობა ეს ცოდვის დაცემ ვიცით ჩვენ ეს უძლება მათი და ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გამოვასწოროთ. უნდა ვიცოდეთ რომ რა მოყვა ქრისტეს ერთგულებას და რა მოყვა უფლის ღალატსა და ორპირობას. ამიტომ ეს დღეები ძალიან მნიშვნელოვანია. ეკლესია მიყვება აი ამ თხრობას, როგორც დასაწყისში ბრძანეთ თქვენ. ეხლა უკვე იქნება ბრძოლა ბაიობის დღესასწაულია, როგორც ლაზარის აღგინებას მოყვა ეს დღესასწაული. საოცარი განცდა ღმერთი ერთადერთხელ ამ დროს უშვებს, რომ მას შესაბამისი პატივით შეხვდეთ მიაგო, რომელსაც იგი იმსახურებს, როგორც მას უწოდებენ როცა შევლას იერუსალიმად და არა ჩერებს ამაზე კი გაბრაზდებიან ფარისევლები და მწიგნობრები რომ როგორც დიდ მეუფეს უზენაეს ხვდებიან ოსანა მაღალთა შინა როგორც ღმერთს ამა ქვეყნიერს მეუფეს მაგრამ ამ ფორმით ხვდებიან როგორც ძესა კაცისასა ძესა დავითისა რომ უფენენ პალმის რტოებს თავის ტანისამოს როგორც აი მეფე მომავალს ესეთ ეგებებიან და რამხელა ეს უფლისთვის ერთგვარად აი ნუგეში ამ დიდი მისტერიების წინ არაჩერებს მათ რადგან არის კიდევაც მეუფე არა მარტო ამ ქვეყნიერს არამედ ზეციური და ანგელოსთან მეუფე ხომ და რას ვაქცევ ჩვენ ყურადღებას აი რო შეხედა რომ მოისმენ ადამიანი ამ საკითხავს იფიქრებ რომ მაგრამ მთელი ქალაქია გამოსახავი ძალიან შთამბეჭდავად არის იძურის ქალაქი გუგუნებს ქალაქი იმდენად ყველას მოედო ეს სიხარული რომ უფალი შემოვალს იერუსალიმად დიდი თუ პატარა მას აქ ჩვილები ბავშვებით კი მას ადიდებენ
და ალბათ იფიქრებს ადამიანი რომ ეს ხალხი ხომ მზად არის ისეთ სიყვარულს გამოხატავს მაცხოვარს რა პრობლემაა რომ გაუჭიდეს მაცხოვარს მზად თითქოს იფიქრებ რომ მზად არიან რომ მის დასაცავადაც კი აღდგენენ თითქოს იფიქრებ რომ მოусმინო მათ შთაბეჭდილი რომ დაგჭება მათ შევხედვარი რომ იარაღზეც კი გაიკრავენ ხესო და მაცხოვარს დაიცავენ ვისგანაც არ გინდა იყოს თითქოს ის სიყვარული მაგრამ ვიცი ჩვენო მათი შეძახილები იგივე ხალხი რომელიც ოსანას უგალობს ღმერთს იტყვის ჯვარსაც ვიეგე და უკვე ესე ფაქტიურად ეს წუთიერი გაელვება რაღაც სიხარულისა, ბზობა ბაიობისა, უცბად აი ეს რო იტყვიან ჩაბნევდება, ჩაქვრება და ვიწყება უკვე აი ეს ნებების მოხსება, რომელსაც ნების შვიდეულის სახურებები დათმობილი. ფაქტი მარადიულად გვაფიქრებს ადამიანის დაცემულ ბუნებაზე, რა შეუძლია ადამიანს. დონეზე შეიძლება დაეცეს. მამა ირაკლი, აი თქვენ ბრძანეთ რომ მაცხოვარი სულ უყვებოდა მოციქულებს და აი ჩვენ სახარებიდანაც სახარება წმინდა წერილი გვაუწყებს სწორედ ამას, რა უნდა აღსრულებულიყო. მაგრამ მოციქულები მაინც არიან დაბნეულები, შეშინებულები, თითქოს არც იცოდნენ, ხო, რომ ეს ყველაფერი უნდა აღსრულებულიყო და მომხდარიყო. ერთადერთი, რომელიც ბოლომდე რჩება უფალთან, ეს არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველი, ხო, სიყვარულის მოციქულს, რომელსაც უწოდებთ. დანარჩენები დაბნეულები არიან, პეტრე მოციქულის ამ გზის უარყოფს. აი რა ხდება, ვთქვათ, ისინი ხო მაცხოვართან ერთად იყვნენ, მის სიტყვებს ისმენდნენ, იცოდნენ რომ ეს ყველაფერი უნდა აღსრულებულიყო. რა მოხდა? ანუ ისინი ელოდნენ ამ ქვეყნიურ მეუფებას მხოლოდ უფლისას? დიახ, აი ვახსენე გაკვირით დასაწყისში, სწორედ ეს არის არც დასამალე დასაძრახი, ისინი არიან იუდაური ამ გარემოს შვილი, იუდაური წრეში გამოსდენი, ამ ცნობიერებით არიან ნაკვები თელი სხვა და რა თქმა უნდა ისინი არ არიან განთავისუფლებული ჯერ მიწიერი წარმოდგენებით იესო მას შესახებ, როგორ იგი გამეფება, მიწიერი მეფე გახდება იერუსალიმში. და შემდეგ გაანთავისუფლებს ისრაელს, რომელიც ამ დროს დამონებულად ტყვეობაშია რომის იმპერიასთან და აქ მთავრდება მათი წარმოდგენა, მე ეს გამეფებული იესო ქრისტე ისრაელს გამეფეს თელს კაცობრიობასაც და ამხელა წარმოდგენება თქვენ წარმოიდგინეთ და ესეც არის კვირის საკითხო სახარებაში, რომ ამიტომაც არის დაწინაურდნენ იოანე და იაკობი გახსოვთ ალბათ კვირის სახარები, დიახ, თხოვე რომ ერთი მარჯვენა, ანუ თხოვენ პრემიერ-მინისტრობას და ვიცე-პრემიერობას ფაქტია ჩვენი გაგებით და ეს არ არის დასაძრახი, იმიტომ რომ ისინი არიან არასრულყოფილი ჯერ მადლით სისავსით არ არის მიხვდი იმისა რომ მაცხოვრის გვერდზე არიან ასე ადვილად ჩვენ ხვდებით რომ ადამიანი ვერ თავისუფლდება ამ სოფლიური წარმოდგენებისა და მიზნებისა და გარკვეული სურვილებისა ასე ადვილი არ არის თუ მათთვის არ არის ადვილი ახლა პარალელი გავავლოთ იესო მაცხოვრის შემხედვარ მის გვერდში მყოფთათვის რომელიც მას აურაცხელი სასწაული იხილეს აბა ჩვენ რაღა გვეთქვის და სწორედ ამიტომ ადამიანს არ შეუძლია ეს ყველაფერი განიცადოს თავისი ძალებით განთავისუფლდეს თუნდაც ამ ერთ კვირაში რა არის ხომ ახლა წელიწადში 365 დღეა და რა არის 6 დღე გამოვაკელი დიდი ამბავი ისევ შენივე ცხოვრებაში ჩვენი უტკბილესი გამომხსნელი მაცხოვრის გამო 6 დღეს შეცვალე შენ ცხოვრების ითვი მაგრამ ამასაც ვერ ახებს ადამიანი ეს ადვილი არ არის სწორედ ამაში ეხმარება წმინდა ეკლესია თავის მორწმუნეებს რომ თავის მსახურებებით მიუძღვის მას ეხმარება რომ განიცადოს ეს ყველაფერი და აი ესე თავისი მარტო იმის ძალებზე არ იყოს დამოკიდებული ვინ როგორ განიცდის ამ იესო ქრისტეს ნების დღეს და ამიტომაც არის რომ ეკლესიებში უკვე ნების შვიდეულის მსახურება იწყება კვირას საღამოდან ხასუს მე რომ ზოგი მაინც ბავშვობა დილას ელოდება კვირას საღამოდან იწყება იქნება წმინდა სერობის ლოცვებით სისხლისა შემდეგ უკვე დილას იცი თქვენ ჟამნობა და ასე შემდეგ ზედა ყველა დილას საღამოს მსახურებები. აუცილებლად უნდა იცოდეს მორწმუნე ეს მსახურებები რა თქმა უნდა არის შედგენილი წინა მამათა მიერ ეკლესიის უდიდესი მოძღვრების ნათობების მიერ დროში პრაქტიკაში გამოცდილი ძალიან დიდებულად გალაგებული და წინა ამები ბრძანებენ ეკლესიის მოძღვრები გამოცდილი უფრო სწორად რომ აი საოცარ შეფასებას აძლევენ ამ დღეების თვითონ ეკლესიურ მსახურებებს რომ ადამიანის გენიასო ამაზე დიდი არაფერი არ შეუქმნია და არ მიუძღვნია ღმერთს როგორც ნების შვიდეულის მსახურებებია წარმოგიდგენთ ესეთი საოცარი წყობა არის ამაზე სულიერი ამაზე ღრმა ამაზე ღვთივ გამბრძნობილი მსახურები არ არსებობს და ფორმა ითაც ადამიანმა ღმერთს მადლიერება შეუძლია თავისი გამოხსნილი ღვაწლის გამო და ამიტომაც ეს მსახურები არ არის მარტო იმას როგორც სანთლიდანათების პროცედურა ამ დროს ეს ლოცვა და წუხრი და ცისკარდის ჟანო გამდიდრებულია საკითხავებით წმინდა ანდრია კრიტელისა სინანულის მოძღვრისა რომელიც აი მთელი მარხვის კვებავდა მორწმუნეებს თავისი შედგენილი ლოცვებით წმინდა ეფრემ მასურის ცნობილი ლოცვებით რომლებიც ასევე გაზის ლაიტმოტივი მთელი დიდი მარხვის მსახურებას ასევე ყველაზე აღმატებული და დიდი ორსაბათს, ფრანშაბათს და ოთხშაბათს იკითხება დილიშამებზე სრულად წინა ოთხთავის სახარება. ასევე რა თქმა უნდა, პირველ შეწირვის ლიტურგია, რომელიც ტარდება ორსაბათს, ფრანშაბათს და ოთხშაბათს, ანუ ყველა მორწმუნეს, ვინც მოღვაწეობაში აქვს საშუალება ამისი რომ
განწმენდილი მიახლოს და წმინდა ზიარებით გამტკიცდეს და განათოს თავის გონება და სული. ასევე რა თქმა უნდა ეკლესია მოგვითხრობს აი მოვლენების შესახებ დისპირებით, ჩასართავით, უამრავი ესე მსახურება, რომელიც ჩვენ რეალურად გაგვაწყობს აი ამ დღეებისადმი სულიერად როგორი ფორმით უნდა როგორი დამოკიდებულება გქონდეს ამ დღეებისად. და ამას ისეთი ძალა აქვს აი ეკლესიის გამოცდილი მრევლი სიტყვის არათუ მოძღვრები, რომ ეკლესიის მსახურებას შეუძლია ადამიანი, თორე ეს უმდენად ღვთისმსულიერია და მადლმოსილია, რომ ადამიანი დროსა და გარემოში სივრცეებში გადაანაცვლოს და ერთგვარად მონაწილე გახადოს იმ მოვლენებზე, რომელიც აღესრულა იერუსალიმში 2000 წლის წინ. და ეს ეკლესიის გარეშე ადამიანს არ შეუძლია ბევრ მიზეზების გამო, ეხლა აღარ ჩამოვთვით, კრიტიკა არ გამოგიდეს. ხოლმე ღვთისმსახურებაში მონაწილეს ეკლესია აძლევს ამის მადლს. უნარი შესწევს ამ მსახურებას, რომ ადამიანი არ მარტო ამოგზაუროს და კი არ გახადოს მარტო ტურისტი ამ რა მოხდა და ან გადამღებ ჯგუფს კი არ მიავლენს, მონაწილე გახდება. ყველა შეუძლია, როცა მსახურს დაესწრება, რომ გაიჭიროს თვითონაც, თანაელმოდეს, ეს არის მაცხოვარს, რაღაცა თვითონაც შეუდგეს იმ გოლგოთის გზას, უერთგულოს მაცხოვარს, დიდებული საშუალება. მთელი წლის განმავლობაში, მთელი წლის განმავლობაში უფალი არასოდეს ადამიანს არ თხოვს არაფერს. თუ თვითონ იზრდება ყველაფერს და ერთხელ დაჭირდი, ცოტა საყელპურო თვითყვი, ერთხელ დაჭირდი 5 დღე ჩვენს გთხოვს მოციქულისპირით, რომ დაადგერი ჩემთანა. თორე ხალხანა, იმიტომ რომ ის იმის გარეშე ვერ აღასრულებს თავის მისტერიას, აღასრულა კიდევ თავის გამოხსნა ხო ყველამ დაუტევა, მარტო დედა ღვთისმშობელი დარჩა და იონა ღვთისმეტყველი, მაგრამ ისევე შენი სარგებლის, შენი სული ცხონების გამო, რომ შენს როდესაც მამები ამბობენ და ყველა შეუძლია გამოცადოს, რომ როგორი განცდაც გექნება წუხილი გლოვენების შვიდეულში და სიყვარული მაცხოვრის მიმართ ავტომატურად ესეთი პროპორციული სიხალო გექნება აღდგომის ჟამს. ეს შემთხვევით არავის არ მიეცემა, რომ აიდამაის არ იმარხულოს, ნების შვიდეული ჩულოდ გაატაროს და შემდეგ აღდგომას განიხაროს. ეს იქნება ფორმალური, პირობითი და მხოლოდ ემოციური მშვენიერი გზა, რომელიც გაქრება პირველივე შეება კვერცხის ჩატეხისას ან პასკის მithვევისას. ეს სიხარული არ იქნება ის სიხარული, რომელიც აქვს ადამიანს, რომელიც იყო მთელი აი ამ მარხვის განმავლობაში თანაზიარი პროცესი, რაც ეკლესიაში მიმდინარეობს. და ეს ისეთი სიხარული უნდა იყოს, რატომ არის საჭირო აი მარხვა ყველა დღესასწაულის წინ მარხვა დაწესებული, რომ თუ ღმერთს არ შეწირე რაღაც შენი განწმენდის დღეების სინანული მონდომება თუნდაც რაღაც არ გაიღე სანაცვლოდ, შემდეგ სიხავს მას ვერ გზნობ და თუ რამაც გაიღებ, რა თქმა უნდა ღმერთი უარშარჩევ გაჯილდოებს კიდევაც. და ეს აღდგომის სიხარული იმხელა სიხარული უნდა იყოს. ამ აღდგომის სიხარულმა მოციქულები, აი სწორედ ის არასოყოფილი მოციქულები შეგვინდოს მათ სიწმინდე, შემდეგ მსოფლიო ქადაგებლებად აქციებდნენ და ჭეშმარიტია აღდგომის სიხარული და დიდია სიხარული. ყველას ახარებდნენ რატომ და პავლე მოციქული მარადს გიხარო, რა გიხარია ახლა ქრისტე გიხარია, რომ ქრისტე აღდგეს კი შენს აღდგები. ქრისტეს აღდგომა არის სასწაობა სახით ჩვენი ყველას აღდგომისა და ამაზე დიდი სიხარული, ამაზე დიდი მენება არ არსებობს, მაგრამ ეს სიხარული გაყვება კი შენ ახლა აღდგომი და თელი ცხოვრება კი არა. შენს აღჭურავს იმ ძალით, რომ აქამდე თუ მცირედ მოწმე იყავი, ეხლა უნდა იყო მოშურნა მოწმენა გახდე, უნდა აენთო, თუ მჟუტავი ლამპარი იყავი. გაყვება კი ეს სიხარული, მთელი ცხოვრება კი არა, მთელი წელიწადი კი არა. იმიტომ ვიზახი, რომ სამწუხარო ჩანს, ეხლა ეს ყველას გამოგვივლია, ამის მიღწევას ადვე დრო ჭირდება, გამოცდილება, პრაქტიკა, მონდომება, სურვილი, რომ შენს რეალურად გაიგო, რომ თურმე რა ბედნიერება, რომ ჭეშმარიტი მართლმადიდებლური ჭეშმარიტი წვენიშვილი ხარ დედა ეკლესიის წევრი ხარ, რომელიც ამ სიხარულს განიჭევს და გიზიარებს, რომელიც ნამდვილად ჭეშმარიტია, სწორია და უკვდავია და მარადიული. მამა ერეკლი, დღეს რამდენად სწორად გვესმის ამ უმძიმესი დღეების მიმართ დამოკიდებულება, როგორი უნდა იყოს სინამდვილეში საზოგადოების ჩართულობა, სხვა პასუხისმგებლობა გვაქვს მონებრივია, რასაც შეიძლება ვერ ვიაზრებდეთ, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, დღევანდელი თამდელ ადამიანი უფრო მეტად ცოდო ამ ხრივ, რომ ძალიან გვექაჩება ამ სოფლის სული ეს ინფორმაციული დრო, უამრავი ხეშმაშილი ფაქტორი, სადაც ადამიანს აქვს უძლურება ჩვენი ცოდვის მოყარევა, მაგრამ ახლა ეს თანამედროვე ეპოქა საერთოდ ხელისშემშელია ფაქტორია სულიერ ცხოვრებაში, მაგრამ ვერან ვერ იყვის ამას ვაი რამე ქნა და ამ დროში ვერ არ არსებობს ეს და მადლობა ღმერთს ამისთვის, რომ ამისთვის არსებობს მრავალი საშუალება ჩვენს რეალურ ჯერეთი. ახლა ამ კვირასაც გადაგივდი, რომ დიდი ბედნიერება ღმერთს მადლობა, რომ ამდენი ეკლესია მოქმედებს, ამდენი ეკლესია კიდევ შენდება, რესტავრირდება ძველი თბილისი იმკობა ახალ-ახალი ტაძრებით, რომ ყველას აქვს საშუალება ძალიან ახლოს, ისეთი კომფორტულია, რომ ეკლესიაში მიხვიდე ახლოსში ტრანსპორტიც არ გჭირდება ძალიან ბევრი. თავარია სურვილი ხო ნება დამოკიდებულება და თუ ამასაც ვერ ახერხებს ადამიანი კი აღნიშნეთ რომ ტაძარში უნდა გაატაროს დილა საღამოს ძალიან რთულია, მაგრამ შეიძლება ესეთ საბავშვო სამსახური აქვს ან სიტუაცია თქვა და ბავშვი ყავს რაღაც რა უნდა ქნას. ამისთვის მადლობა არის ამაშიც საშუალება უამრავი დალოცოს ღმერთმა თქვენი ტელევიზია, რომელსაც თუ ტელევიზიიდან ყველა შეუძლია რომ ეს დღეები
სულიერი საკვები მიიღოს და საზრდო ვიცი რომ როგორი შტამბეჭდავი ამ ხრი დატვირთული გადაცემები და სიუჟეტები იქნება როგორც თქვა დღევანდელი დღიდან იწყეთ ფაქტიურად თქვენ ასევე საპატრიარქოს რადიო რომელიც დაუსრულოთ დღე-დაღამის რეჟიმში ადამიანებს სულიად ყვებავს ამშვიდებს ანათლებს გნებავთ და აკურთხებს იქ მოსმენილი სიტყვებით და ტექსტებით ასევე რა თქმა უნდა ჟურნალ გაზეთები უამრავი საეკლესიო სადაც შეუძლია ამოიკითხოს ადამიანმა ღვთისმსიტყვა და გაერკვეს რასთან აქვს საქმე ნუ სოციალურ ხო ლაბაზად მედია უამრავი საიტები მართლმადიდებლური გნება თქვენ საიტის გაქვთ ხო ყველა შეუძლია ნახოს თუ ვერ მოისმინა გარკვეული გამოეპარა გამორჩა და ვერც გადახვევის რეჟიმში არ აქვს ტელევიზორი სოციალურ მოიძიოს გადაცემიდება ოღონდ ჩვენ მოინდომ მართლაც ერთი ხეს გაზდვენაზია სულისის სასარგებლო აი საცხონებელი ფორმა და საშუალება მაგრამ თუ ადამიანს არ უნდა და ესე დარჩი ვერავის ვერ დააბრალოს არ შეიძლება ქრისტიანმა ადამიანმა ზოგადად შეიძლება ითქვას ადამიანმაც იმიტომ რომ ქრისტე ყველასთვის მოვიდა. შეიძლება არ არის მორწმუნე არც ამ ჩვენ წვენას არ მიზევს მართლმადიდებლობა სხვა რელიგია, მაგრამ ეს მიუხედავად დიდი ფაქტია, მას ანალოგი არ გააჩნია კაცობრიობის ისტორიაში, რომ მოძღვარი ესე ვთქვათ ფამაშებს მარტო მოძღვარი ისტორიული პიროვნება იყო იესო ქრისტე ამერან ვერ ვიყოს თუნდაც ისტორიკოსები ხო მოვიდა უდანაშაულო ეს ყველა მის სხვა რელიგიის კონფესიებმაც რეალურად ხარამდენთ წამთაღიარებენ სხვა საკეთებმა მოვიდა როგორი იტანჯა თორე ვიღაცები უტანჯიათ უწამებიათ შეიძლება ომში თუ ომის გარეშე მაგრამ როგორი იტანჯა რას გულისხმობ რომ როგორი ითმენდა მის მიერ ასე ძალადობას და ასე ზიზღს როგორი სიყვარულით როგორი მოთმინებით როგორ შეუნდობდა მათ ტანჯოლებს ტანჯოლებს როგორ ავადრევდა მამას ღმერთს მათ სულებს ამას ადამიანი მოისმენ თუნდაც ურელიგიო და ათეისტ არ არსებობს თუ არ შეგძას მე წარმოვიდგენია რომ ეს რაღაც განსაკუთრებულ პიროვნებასთან გვაქვს საქმე და ამიტომ იესო ქრისტე ყველასთვის არის მორწმუნეებისთვის მაგრამ არ შეიძლება რას გულისხმობდი რომ ეს დღე იყოს ადამიანის ჩვეულებრივი რუტინა როგორც სხვა დღეებში არის რაღაცით ვალდებული ხარ უნდა შეცვალო თუნდაც თანაგზნობის გამო დაფასების გამო პატივისცემის გამო ძალიან ცოტა მაგრამ თან რო გაგახსენდებოდა ეს ყველაფერი მან რისთვის აღასრულა ვისთვის ჩვენთვის და ჩვენ არის ადამიანის ხონებისათვის და ამაზე დაფიქრდები რომ შენთვის უდანაშაულო სიყვარულითა ზეღმერთი განხორციელებული ღმერთი იტანჯება კლავენ ანერწყვებენ სცემენ ასე ამცირებენ წყალსაც არ იმიტებენ ჯვარზე ამ დღეებში და შენ ახლა იმ დღეს არ მოიკლო შემოწმდა მოხრაკული სადღაც არაზნეობრივია და არ ამორალურიც ალბათ გამოდის რაღაც დონე რამოდენიმე დღეზეა სულაც ჩვენი საკუთარი თავისთვის და მხოლოდ ეკლესიურ ადამიანებს რა თქმა უნდა არ გვეხება არა რა თქმა უნდა ჩვენ თავს მორწმუნეთ და მონათლულად თulis არის მონათლული და მორწმუნეთ თulis ალბათ ყველას ხება და მით უმეტეს როდესაც თქვა დიდ პარასკევზე წითელ პარასკევზე ვსაუბრობთ როდესაც იმ დღეზე როდესაც ქრისტეს უნება მოხდა როდესაც ჯვარს აცვეს უფალი ჩვენი იესო ქრისტე თითოეულ დღეს რა თქმა უნდა აქვს თავისი მნიშვნელობა და ჩვენ მომავალ კვირაში თქვენ აღნიშნეთ რომ რა თქმა უნდა უფრო დაწვრილებით თითოეული დღის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ აი დიდ ხუთშაბათს მაგალითად როდესაც რომელიც არის ძალიან დატვირთული ხომ მსახურებების თვალსაზრისით და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას იხსენიებს ეკლესია მათ შორის წმინდა ზიარების დაწესება და ფერდვანის წესი აღესრულება და კიდევ არის რამდენიმე მოვლენა აი დიდ პარასკევზე რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ რა რისი შეცვლა გმართებს საკუთარ თავში აი თქვენ ისაუბრეთ ლიტურგიკულ ცვლილებებზე რაც თქვათ აი ამ ნებიშვიდეულში ამ ძიმე დღეების განმავლობაში არის ტაძრებში აი ეკლესიაში და ასევე ცვლილებებზე რომელიც უნდა მოხდეს ჩვენში დიახ აი წითელი პარასკევი ეგრეთ წოდებული ყველაზე უმძიმესი დღეა კაცობრიობის ისტორიაში ზოგადად სწორედ ამიტომ ქრისტიანები ჩვენ მთელი წლის განმავლობაში მარხულობთ რამოდენიმე კვირა მსგავსი რომ ეწოდება და მეთქეთ პარასკევი ყოველთვის მარხულობთ იმიტომ რომ ეს არის ცენტრალური მომენტი ყველაზე აი ისეთი შემაწური მომენტი რომ თვით ზეცისთვისაც კი მიუწვდომელია მისი სიღრმე რომ ესეთი ეს ყველაფერი საიდუმლოს ხა მე საჭირო ნამყოფი არა ვარ მაგრამ გადმოცემასოთ ეკლესიის სწავლებაში აი მოძღვრებაში და საკითხავში რომელიც ამ დროს აღესრულება რომ როგორი განსიფრებული არის ანგელოზთა დასვენს უყურებენ ძე ღმერთს ხოლოჩობის ძეს ღმერთს რომელიც არის ტანჯული ვნებული და აღესრულება რომელსაც შეუულია ღმერთია ერთი წამის მიასედი არც კი დრო შეფარდება რომ მოვიყვანოთ რომ გაიელოს გონებაში დახმარება ითხოვოს და სამყარო აღარ იარსებოს მარტო ჯვარცმელები კი არა რომის იმპერატორი კი და პილატი კი არა სამყარო აღარ იქნეს დაიჯერა მაგრამ ამას როგორ ითმეს და ანგელოზები ციფრდებიან რომ ამას ითმეს ღმერთი ეს რა თქმა უნდა დოგმატური სწავლება
ღვთაებრივი ბუნებით კი არა, განა მას არტკივა, განა ღმერთია და არ ეხება. ამას ითმეს ადამიანური ბუნებით ისე რომ იქ არ რევს ღვთაებრივ ძალმოსილებას. სწორედ ამიტომაც ესაა დოგმატური სწავლება, რომ ადამიანი ღმერთი გახდა ზეკაცისა ისე რომ ადამიანური ბუნება ერთმანეთთან შეერთა შეურენელად და განუყოფელად. ამავდროულად ღმერთი ამავდროულად კაცია. ანუ ამას ითმეს ადამიანური ბუნებით, როგორც ჩვენ გვეტკინებოდა, ხო, ჯვარი გწერია და რა საზომითაც ისე თქიოდა მას და ამას ითმენდა. და ეს ყველაფერი კეთება კიდევ ერთხელ ჩვენი ცხოვრება. ამიტომ პარასკევის დღე ერთად დღეა, როცა საეკლესიო კალენდარში მითითებულია მძიმე მარხვა. სხვა შემთხვევაში არის ხოლმე რაღაც აი ფსევდომოშურნეობის გამოჩენა, ეს უფრო უმოძღვრო ხალხში შეიმჩნევა, თვით განვითარებად ქრისტიანებში და თვითრჯულობა საზაგელას წინაშე ღვთის ამიტომ მოძღვრი ჩართობა აუცილებელია ბევრ საკითხში, ყველა საკითხში თუ არა თუ ამაშიც, რომ იღებენ ხოლმე სხვა ზოგი თითქმის მარხვაში რაღაც წყალი და პური რაღაც თვითონ იწესებენ, არაფერ შეიძლება დიახ. ძიე მარხვა წერია ეკლესიის კალენდარში და ხელბრძანობს ერიცა და ბერს. იქ ასტარა მითებული ჩხიში ან სკოლიოში, რომ წყალი ელაპარაკიან პური. ძიმე მარხვა ვის როგორ შეიძლება, ისა ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა, მოძვის კურთხევით. რა თქმა უნდა, მოძვის კურთხევით. ვიღაცას არ შეუძლია ამითი ვერ გამოხარა, რაღაცით ეს დღე უნდა შენთვისაც დაიმძიმა. ეკლესია ამაში როგორ გვეხმარება რაღაც საოცრად წითელი პარასკევის საკითხავები, რომ ცისკარზე ლიტურგიკულად აღესრულა ხუთშაბათს უწევს ჩვენთან ცისკარი პარასკევის, ასე ეკლესიის წესი 12 ნების სახარება და თლიან პარასკევი არის ფაქტობრივად აი ძალიან მსუბუქი. დილას იკითხება, სახელმწიფო, ვინც ახლა ეკლესიის სამეუფო ჟამნი იკითხება და შემდეგ გარდამოხსის საკითხავ და ერთგვარად ეკლესია თლიან ამ კვირის განმავლობაში ნების ვიდეოში აი გამომჩა რომ ეთქვა ერთგვარად ათავისუფლებს მორწმუნეს პირადი კანონებისაგან. ამ დროს წყდება სალმონების, იჯებს კანონთა სალმონებს გულისხმობს, აი ჯგუფები მოქმედებს მრევლში ჭეშმარიტ ქრისტიანებში უნდა იყოს, რომ უნდა კითხოდეს მრევლის სალმოსაც, სახარებასაც, დაუჯდომლებსაც, სადაც არის ჭეშმარიტი მოღვაწეობის სურვილი. წყდება ესენი ასევე ფრემასულოსაც კი ვასრულოთ 4 შაბათს წირვის შემდეგ წყდება ეს ყველაფერი ერთგვარად აი დროს აძლევს. კი არ მთავრდება, კი არ ისვენებ. დიახ, დროს აძლევს, რომ იფიქროს ხოლმე მხოლოდ ქრისტეს მნებაზე და მის გამოხსნელ ღვაწლზე, რომ თავისი გონი აზრი ფიქრი დაუთმოშელძების და გვარად როგორც ექნება ტაძარში იდეაში თუ სახლში თუ სამსახურში ღმერთს ეფიქს და უფალი ყველაფერს ხედავს თვითონ ჩვენ ფიქს თვითონ ჩვენს განზრახვას შეიწირავს და აუცილებლად დაგვაჯილდოვებს აღდგომით დიდი სიხარულით რომისთვისაც ჩვენ ნამდვილად გვეგებისო ცოტა გავიჭირო და გარკვეული წუხარებით სავსე დღეები განვლით მაცხოვართან ძალიან დიდი მადლობა წინასწარ გილოცავთ ბრწყინვალე აღდგომას ჩვენ ალბათ ვეღარ შევხვდებით მანამდე უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ნაძალადევში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი კენკებაშვილი საუბრობდა სტუდიაში.